Atomi სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარებული კონკურსის შედეგები ცნობილია. 7 საშტატო ერთეულზე არსებული ვაკანსიებიდან 3 ისევ თავისუფალია. სექტემბერში გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობა 80-მდე პრეტენდენტმა მიიღო, თუმცა უმრავლესობამ ბოლო ეტაპი გასაუბრება ვერ გაიარა და შესაბამისად არსებული ვაკანსიების შევსება ვერ მოხერხდა. დარჩენილ ვაკანსიებზე უნივერსიტეტი კონკურს ხელახლა გამოაცხადებს, კონკურსის დასრულებამდე კი პოზიციები დროებითი კადრებით დაკომპლექტდება. კონკურსში გამარჯვებულებს მიწეს ცვლილებას 1 დეკემბრიდან შეუდგნენ თავიანთ საქმიანობას, ხოლო დარჩენილ ვაკანტურ თანამდებობაზე ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმსჯელებთ, მოამზადებთ ახალ საკონკურსო პაკეტს და ალბათ უკვე ახალი წლის შემდგომ მოახდინოთ აი ამ თანამდებობაზე კონკურსის გამოცხადებას. რადგანაც ერთ განყოფილებაში თავარი და წამყვანი სპეციალისტის ვაკანტური ადგილი დარჩა და განყოფილება უფუნქციოდ რო არ დარჩეს, ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ დროებით კონკურსის შედეგებამდე ავიყოთ ხელშეკრულებით რომელიმე პიროვნებად, შეიძლება ისევ პრეტენდენტებიდან იყოს ან სხვა, რომელიც მანამდე მუშაობდა. ამაზე ადმინისტრაცია მიიღებს გადაწყვეტილებას.